მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი სოციალური დემოკრატიისთვის და დღეს მოძრაობის წევრები ვისაუბრებთ ბოლო პერიოდში განვითარებულ მნიშვნელოვან მოვლენებზე, რაზეც გსურს მოძრაობის პოზიციების გაჟღერება ჩვენი მოძრაობით დაინტერესებული მოქალაქეებისთვის, ვინც გვისმენს, გვიყურებს და აინტერესებს. რას ვფიქრობთ იმ მოვლენებზე, რასაც ბოლო პერიოდში ვუყურებთ, ერთის მხრივ საპოლიციო ძალადობის მაგალითებს, ზოგიერთი მათგანი იყო შედარებით ახალი, ზოგიერთი იყო ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა სავარაუდოდ ძველი შემთხვევების შესახებ და ზოგადად ვისაუბრებთ საპოლიციო და ძალოვანი სისტემის მუშაობის სპეციფიკაზე, გამოწვევებზე, სისტემურ პრობლემებზე, რომელიც ამ მიმართულებით გვაქვს და ასევე აუცილებლად უნდა შევეხოთ იმ პოლიტიკურ გამოხმაურებებს, რომელიც მოყვა მარნეულის მოვლენებს და ზოგადად ვისაუბროთ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში, როგორია ზოგადად პოლიტიკური ჯგუფების, როგორც სახელმწიფოს, ასევე პოლიტიკური ოპოზიციის პოზიციონირება, პერსპექტივა და რა არის ჩვენი მოძრაობის სათქმელი, განსხვავებული სათქმელი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც დაბნეულები უყურებენ და უსმენენ ერთის მხრივ სახელმწიფოს არარსებობას ამ რეგიონებში და მეორეს მხრივ პოლიტიკური ოპოზიციის მხრიდან მხოლოდ იმ მომენტში არსებობას, როცა ეს ჯგუფები შეიძლება რაღაცა მხოლოდ საფრთხის შემცველად იყვნენ მონიშნული ფართო საზოგადოების თვალში, რაც რა თქმა უნდა დიდი პრობლემაა სხვადასხვა პერსპექტივით, ხო? და არა მხოლოდ უსაფრთხოების სამსახურის პერსპექტივით. ამიტომ ალბათ დავიწყოთ პირველ რიგში ვილაპარაკოთ აი ამ ძალადობის და საპოლიციო ძალადობის შემთხვევებზე, რომელზეც გავიგეთ მედია წყაროებიდან და რომელზეც რა თქმა უნდა მუდმივად არის ხოლმე შემდგომში უკვე ხელისუფლების მხრიდან გამოხმაურება, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო ერთეული გადაცდომა კონკრეტული პოლიციელის მხრიდან, რომელსაც მოყვება გამოძიება ან რეაგირება და ითვლება ხოლმე ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან, რომ ეს არის საკმარისი ნაბიჯი პასუხი ასეთ ძალადობის შემთხვევებზე, თუმცა დღეს ჩვენ აქ კონკრეტული ფაქტების გარჩევისზე მეტად ალბათ გვინდა ვისაუბროთ იმაზე, ზოგადად რა ადგილი აქვს ძალადობას მართვის სისტემაში, ხო და პოლიტიკურ სისტემაში და რა დოზით არის ძალადობა წარმოდგენილი ზოგადად ხელისუფლების სტრატეგიაში, როგორც მის პოლიტიკური ძალაუფლების შენარჩუნების ინსტრუმენტი თუ სოციალური კონტროლის და მართვის ინსტრუმენტი. ამიტომ დავიწყოთ ალბათ ამ თემით. გურო, შენ გთხოვდი პირველ რიგში ზოგადად საუბარს იმაზე, ეს სისტემური პრობლემა ძალადობის, რომელიც არც გუშინ არ დაწყებულა და არც გუშინ წინ და ბევრად უფრო დიდი ისტორია და ინსტიტუციური მეხსიერება აქვს ამ სისტემას ძალადობის, რას უკავშირდება, საიდან მოდის და რა იქნებოდა ჩვენი როგორც მოძრაობის სათქმელი ამ ძალადობის მომავალში, ამ ძალადობის პრევენციის მიმართულებით. ისე რომ არ გამოვიდეს, რომ გამოსავალი არ არსებობს თითქოს, ხო? და ყველა ხელისუფლება იყენებდა ძალადობას თავისი სიცოცხლის უნარიანობის გადასარჩენად და თითქოს ეს რაღაცა ეს არის გამოუსწორებელი პრობლემა და საკითხი. სალამი. ხო, აი ერთი რომ რაღაცნაირად პრინციპში უკავშირდება კიდეც იგივე მარნეულის საკითხს და ზოგადად საპოლიციო ძალადობა, ეს ორი ამბავიც ერთმანეთს უკავშირდება, იმ გაგებით რომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ საპოლიციო ძალადობაზე, ჯერ უნდა ვილაპარაკოთ პოლიციის ადგილზე ჩვენს რეალურ ცხოვრებაში, ხო? იმიტომ რომ პოლიცია ამ ქვეყანაში ფაქტიურად ანაცვლებს პოლიტიკის სივრცეს, ხო? პოლიტიკის სფეროს. პოლიცია ანაცვლებს არა მხოლოდ პოლიტიკურ კონფლიქტებს, როცა რაღაც ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია, პოლიტიკური კონფლიქტია, ამ კრიზისების განმუხტვა არ ხდება, ხო? პოლიტიკური გზებით, ან ფორმალური ან არაფორმალური პოლიტიკური პროცესებით, ხო? ეს მთლიანად საპოლიციო ძალაზე დგას ამ კონფლიქტების მართვა, განმუხტვა ან გამწვავება, ხო? პოლიტიკას ანაცვლებს პოლიცია იმ გაგებითაც, რაზეც უკვე შეიძლება ვისაუბროთ იგივე სხვადასხვა გარიყული ჯგუფების ინტერესებზე, მათ ჩართულობაზე, მათ მონაწილეობაზე ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო? პოლიტიკურ პროცესებში, საზოგადოებრივ ეკონომიკურ ცხოვრებაში ქვეყნის, ხო? და როდესაც არსებობს რაღაც ცალსახად კაფიოდ გამიჯნული გარიყული ჯგუფები ამ ქვეყანაში, მათაც სახელმწიფო უყურებს საპოლიციო უსაფრთხოების მზერით, ხო, რომელიც მხოლოდ მოიაზრებს კონტროლს და დასჯას, ხო, კონტროლი რომ რაღაც არ დაშავდეს, მაგრამ თუ კი მაინც რაღაც დაშავდება, ამაზე მერე სახელმწიფოს რეაგირება არის დასჯა. ხო, ამ თვალსაზრისით ხო ცხადია სახელმწიფოს სადამსჯელო სახელმწიფოზე ვლაპარაკობთ ჩვენ და არა დემოკრატიულ კეთილდღეობის სახელმწიფოზე, ხო? და რაც შეეხება პოლიციის შიგნით ძალადობას
ამაზე უკვე ეხლა წინა პერიოდში ძალიან ბევრი საუბარი იყო მართლა და ახალს ალბათ ვერაფერს ვერ ვიტყვი, იყო თუ არა სისტემური ძალადობა, ხო? უფრო რამდენიმე გარემოებაზე გავუსვა ხალხს, რომ ცალსახად რა თქმა უნდა ეს სისტემური ძალადობის ნაწილი არის, ის რასაც ჩვენ ვუყურებდით და არ ყოფილა ეს შემთხვევითი ეპიზოდები. მაგალითად, როცა შეკრებების და მანიფესტაციების დროს პოლიციელს წინასწარ ვნიღბავთ ისე, რომ მისი იდენტიფიცირება იყო შეუძლებელი, ხო? ეს პოლიციელი თუ კი მერე მოგვიანებით გადაამეტებს ძალას და დისპროპორციულ ძალას გამოიყენებს. არის თუ არა შემთხვევითი. თუ არის წინასწარ განზრახული, წინასწარ ანთებული მწვანე შუქი ამ პოლიციელზე, ხომ? პოლიციის განყოფილებაში თუ კი განზრახ არ ვქვით ისეთ ინფრასტრუქტურას, რომელიც შესაძლებლობას მოგცემდა, რომ მაგალითად სათვალთვალო კამერებით იყოს შესაძლებელი დაკვირვება, როცა ადამიანის დაკავება მოხდება, როგორ მოხდა მისი გადაყვანა პოლიციის განყოფილებაში, სად შეიყვანეს, როგორ მოხდა მისი დაკითხვა და ასე შემდეგ. თუ კი განზრახ სახელმწიფო სამართალდამცავი ორგანოები არ უზრუნველყოფენ მსგავსი ინფრასტრუქტურის აწყობას. არის თუ არა შემდეგ პოლიციის განყოფილებაში მოქალაქეზე ძალადობა შემთხვევითი თუ ეს უკვე წინასწარ შექმნილი სივრცეებია, რო სივრცეები სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც აძლევს მე ცალკეულ სამართალდამცავებს, რომ იზალადონ ხო მოქალაქეებზე და ამასების მათ შორის რეაგირების ნაწილიც ხო თუ კი ხედავთ რომ რეაგირება ერთეულ შემთხვევებზე მანამ სანამ სახეზე არ აგვაფარებს რაღაც შემთხვევით ვიდეო კამერაზე აბუჯდით კადრებს არ აგვაფარებენ მოქალაქეები თუ კი ხედავთ რომ სახელმწიფო მსგავს შემთხვევებზე არ იყო ეფექტიანი არ რეაგირებდა და პირიქით აუფებს მაგალითად ისედაც სუსტ ისედაც ძალიან ნაკლებად ეფექტიან ორგანოს, რომელსაც შეეძლო გამოეძიებინა მსგავსი დანაშაულები, ესეც ხომ არის კიდე ერთი წახალისება ძალადობის საპოლიციო. ამიტომაც ცალსახად ხო ეს არის ერთის მხრივ როცა ძალადობაზე არის საუბარი, არის ცალსახად სისტემური პრობლემის ნაწილი და მას სჭირდება სისტემური რეაგირება. მეორე ძალადობას კითხვას რომ დაუბრუნე ხო რა ადგილი უჭირავს პოლიციის საქმიანობაში ძალადობას, ხო? ეგეც ძალიან საინტერესო საკითხი არის, იმიტომ რომ პოლიცია ბუნებრივია რა თქმა უნდა სახელმწიფოს პოლიციის სხერით აქვს ლეგიტიმური ძალადობის უფლებამოსილება და პოლიცია არის ის ორგანო, რომელიც ხო აი ამ ლეგიტიმური ძალადობის ძალადობაზე არის უფლებამოსილი, მაგრამ პოლიცია არ არის მხოლოდ ძალადობრივი ინსტრუმენტი, ხო? თანამედროვე საზოგადოებებში, თანამედროვე დემოკრატიულ სახელმწიფოებში პოლიცია პრინციპში მოიაზრება დიდი ინფრასტრუქტურის ნაწილად და არა ერთადერთ ინსტრუმენტად, რომელიც წესრიგზე აუზრუნველყოფი, რომელიც დანაშაულს უნდა ებრძოდეს და პრინციპში ხო თანამედროვე საპოლიციო საქმიანობა მათ შორის მოიაზრებს იმას, რომ საზოგადოებასთან ერთად ებრძვის პოლიციელი დანაშაულს. ამას იმიტომ ვლაპარაკობ, რომ პოლიციის საქმიანობაში აი მაინც სადამსჯელო ძალადობრივი მექანიზმების ან კანონიერი ან უკანონო ძალადობის გამოყენება არ არის ერთადერთი საქმიანობის ფორმა, ხო? იმისთვის რომ მოყოთ პოლიციამ სხვა მექანიზმებითაც მოახერხოს დანაშაულთან ბრძოლა, მას სჭირდება ამისთვის ნდობა. ნდობა საზოგადოების, ერთგვარ ხო პირდაპირ თუ არ პირდაპირ რაღაც ნდობა საზოგადოების მხრიდან, ლეგიტიმურობა, ხო? და ამ მიმართულებითაც ხო ჩვენ ხედავთ საპირისპიროს, ხო, როდესაც პოლიცია ცალსახად ღიად ხდება ინსტრუმენტალიზებული პოლიტიკური მიზნებით, ეს არ ახდენს გავლენას მხოლოდ იმ კონკრეტულ ეპიზოდზე, რამდენად სამართლიანი და ობიექტური იყო პოლიცია, ხო? ის თლიანად პოლიციის მიმართ ნდობაზე ახდენს გავლენას, პოლიციის მიმართ საზოგადოების ნდობას აზიანებს საბოლოო ჯამში. გამახსენდა ხშირად წლებია ხო ამაზე მიდის საუბარი, ჩვენთან არის იერარქიული სამართალდამცავი სისტემა, სადაც მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი არის მათ შორის პოლიტიკური გუნდის წევრი, ხო? მართველი გუნდის ვინც არის ხელისუფლებაში, მისი წარმომადგენელი და ნუ არიან. არის თან პირველი პოლიციელი. და თან გარდა იმისა, რომ არის ანუ წარმოვიდგინეთ პოლიტიკური გუნდის წევრი, ანუ პოლიტიკოსი, რომელიც წარმოადგენს კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას, მასთან აქვს თავისი ანგარიში ამ პოლიტიკურ პარტიასთან, თავისი დავალებები, ამავე დროს არის რიგით პირველი პოლიციელი იმ გაგებით, რომ მას აქვს შეუზღუდავი ფაქტობრივად სამართალდაცვითი და ოპერაციული შესაძლებლობები სისტემის შიგნით და მეორეს მხრივ არანაირი ასეთი დემოკრატიული შიდა ორგანიზების ან ანგარიშვალდებულების მექანიზმი არ გვაქვს და ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი ამის გამოსავალი იქნებოდა პირდაპირ წესით მოქალაქეების მხრიდან, მაგალითად პოლიციელების, საპოლიციო ერთეულების ხელმძღვანელების ან შერიფების არჩევა, ხო, როგორც რაღაცა სხვადასხვა ქვეყანაში არის და ამაზე ხა ჩვენ ბევრი გვილაპარაკია, ხო? ხა ჯერ ეს გამოსავალი თითქოს ისეა დახატული, რომ არჩევნები იმ ხელანდობით სარგებლობს ამ ქვეყანაში ან იმდენად დაცლილია ფულის, ბიზნესების, ავტორიტეტების, არაფორმალური წრეების გავლენებისგან, რომ თითქოს არჩევნების რაიმე ფორმით აქ შემოტანა თავისთავად პრობლემას გადაწყვეტდა, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ
ანგარიშვალდებულებაზე არა როგორც მართლა რაღაცა ინსტიტუციურ საკითხზე, არამედ როგორც პოლიტიკურ საკითხზე, ხო? არასოდეს ამ ქვეყანაში არც ერთი ხელისუფლების დროს ძალადობის ასეთ შემთხვევებს რაღაცა ფასი კონკრეტული არ ქონია, რომელსაც ისინი პოლიტიკურად გადაიხდიდნენ, ხო? ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ წარსულშიც და დღესაც ადამიანები, რომლებიც ხელმძღვანელობდნენ ამ ძალადობრივ ქმედებებს, ქუჩაში მოყვებოდნენ პოლიციელებს, ხო? კონკრეტულად ხელმძღვანელობდნენ მასობრივ დარბევებს და ამის გამო ჯილდოებს იღებდნენ, წოდებებს იღებდნენ, დაწინაურებებს იღებდნენ და არათუ რაღაცა ფასს არ იხდიდნენ, თითქოს ეს იყო სახელმწიფოს წინაშე ძალიან დიდი დამსახურება, ხო? და ეს საკითხი არ არის მხოლოდ ინსტიტუციური საკითხი, ის რომ შენი საზოგადოების და შენი მოქალაქეების მიმართ ჩადენილ დანაშაულს შენ რაღაცა მნიშვნელოვან სახელმწიფოებრივ ქმედებად აღიარებ და ამის გამო აჯილდოვებ მოძალადეებს, ეს არის რაღაცა ტიპის, აი, სრული გარყნა პოლიტიკური ელიტის და სისტემის, არა მარტო ქართული ოცნების, ასე იყო ყველა ხელისუფლების დროს, ხო? ამიტომ რაღაცა ბევრად უფრო დიდ რაღაც პრობლემასთან გვაქვს საქმე, რომელსაც ალბათ ესეთი შიდა ინსტიტუციური გადაწყვეტები მხოლოდ არ უშველის და ვახუშტის შეგვიძლია ვკითხოთ რა გვეშველება, თუ გვეშველება რა. ხო, იმიტომ რომ არ არის უნდა გავცდეთ ალბათ მართლა ამ მხოლოდ პოლიციის და შინაგან საქმეთა სამინისტროს შიდა ორგანიზების საკითხებს და რაღაც უფრო ფუნდამენტური გარდაქმნა გვჭირდება, იმიტომ რომ ეს კულტურა ამ ქვეყანაში, ხო, მართლობის ხერხემალი რაც მაგაზე გეკითხებით რა. შინაგან საქმეთა მინისტრი როგორც ხერხემალი ამაზე რას ფიქრობთ, როგორ გითხრათ? პოლიციას და პოლიტიკას ეხა გურომ როგორც გამიჩნდა. პოლიცია კი არ არის პრობლემა. პოლიციურობა არის პრობლემა და პოლიციური კონტროლი არის პრობლემა. ამიტომ პირველ რიგში ჯერ აი ეს policing-ი რაც არის, ეგ არის კითხვის მისვლის ქვეშ დასაყენებელი, ხო? ეს პოლიციური კონტროლი, ალბათ ეგრე იქნება ქართულად. ეგ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სხვანაირად უნდა დავინახოთ, აბსოლუტურად სხვანაირად უნდა დავინახოთ პოლიციის როლი. და ეს გამიჯვნა რას ემყარება? პოლიტიკა არის თანასწორი კომუნიკაციის სივრცე ადამიანებს შორის და პოლიცია არის ადგილი, სადაც კომუნიკაციის სივრცე არ არის, მხოლოდ ბრძანება მოდის. და ამ ბრძანების შესრულება გევალება პოლიციის იერარქიაშიც და მოქალაქესაც. აი პოლიცია რა არის, იცით, ქუჩაში რო რაღაცა შემთხვევას შენიშნავთ, აი თქვათ ავტოავარია და მანქანას რო ანელებ და გეუბნებ რომ გაიარეთ აქ სანახავი არაფერი არ არის. ეგ არის პოლიცია. ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ შენ მხოლოდ და მხოლოდ მორჩილება გმართებს და მეტი არაფერი. ამიტომ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ პოლიციის გადემოკრატიულებაზე, ესე იგი ვლაპარაკობთ იმაზე, როგორი მიმართება უნდა არსებობდეს არა მხოლოდ პოლიციის შიდა სტრუქტურების მიმართ, როგორც ინსტიტუტში და მექანიზმებს შორის, არამედ პოლიციას და მოქალაქეს შორის. შიდა მექანიზმებზე ასე თუ ისე შენ თქვი, რაც შეეხება პოლიციის და მოქალაქის ურთიერთობას, ეს ურთიერთობა უნდა იყოს აწყობილი თანამშრომლობაზე. პოლიციის ამოცანა თუ არის შენი კონტროლი და მხოლოდ ისი აღიქმება მოქალაქე, რომ უნდა როგორც დამორჩილების სუბიექტი, როგორც ადმინისტრირების სუბიექტი, მხოლოდ ისი აღიქმება, მაშინ ხო, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი პრობლემაა და როდესაც ვლაპარაკობთ პოლიციის გარდაქმნაზე, მართლა იმაზე კი არ ვლაპარაკობთ, რომ რაღაცა განჭრედად მომავალში პოლიცია უნდა გაუქმდეს, ხო? მართლა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ პოლიციის მიმართება მოქალაქესთან უნდა იყოს არა კონტროლზე, არამედ თანამშრომლობაზე ორიენტირებული. იმიტომ რომ პოლიციის ამოცანა არის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. მაგრამ უსაფრთხოება თავისთავადი მიზანი არ არის. ხანდახან უსაფრთხოება კარგავს აი ამ საშუალების ბუნებას და გარდაიქმნება მიზნად. ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ პოლიცია არის საშუალება, უსაფრთხოება უფრო სწორად არის საშუალება ადამიანის
ბედნიერი ცხოვრებისთვის. ანუ იმისთვის, რომ ჩვენ ეს გვჭირდება უსაფრთხოება იმისთვის, რომ ჩვენი თავის რეალიზაციის სივრცე გქონდეს ძალადობის შიშის გარეშე, ხო? ამიტომ პოლიციის გარდაქმნაზე საუბრისას ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ორივე ნაწილზე. თუ მარტო იმაზე ვილაპარაკებთ, რომ ახლა აგერ სადღაც მაშინ ვაკის შერიფს ავირჩევთ. ხო, ეს პრობლემას ვერ გადაჭრის. იმიტომ რომ ეს შერიფი არჩეული იქნება თუ არ იქნება არჩეული. ვინც ავირჩიეთ და აღირჩევია. ის სისტემა თუ ისევ საპოლიციო კონტროლს დაექვემდებარება არსებით არ შეიძლება ცოტა შერბილდეს თუ კარგად იმუშავა იდეალურ შემთხვევაშიც კი ეს შეიძლება შერბილდეს, მაგრამ პრობლემა არ გადაიჭრება. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ეს ყოვლისმომცველი რეფორმები ამ მიმართულებით, რომელიც საბოლოო ჯამში მოქალაქეს აქცევს იმად, ვისაც პოლიცია უნდა ემსახუროს და არა დასჯის და ადმინისტრირების სუბიექტი. აი, ახლა გურო რაც ლაპარაკობდა. ამ როგორ იყენებენ პოლიციას? პოლიციას იყენებენ როგორც რეპრესიის მექანიზმს. ხო, იმის ნაცვლად რომ მთავრობა, როდესაც პროტესტი არის, იმის ნაცვლად რომ პოლიტიკური მოლაპარაკება გაიმართოს, გამოყავს სპეცრაზმი. და სპეცრაზმით გიპირისპირდება, ხო? ამაზე ვლაპარაკობთ. ანუ შენ როგორ შედიხარ შენ მოქალაქეებთან კომუნიკაციაში? შედიხარ როგორც პოლიციური რეპრესიული ინსტრუმენტებით, თუ შედიხარ როგორც პოლიტიკური დიალოგით. და რაც უფრო არალეგიტიმურია სისტემა, მით უფრო ხშირად იყენებს ის და მით უფრო მიდრეკილია ის იქეთკენ, რომ გამოიყენოს პოლიცია როგორც ჩახშობის და რეპრესიის მექანიზმი. თუ შევხედავთ რეტროსპექტივაში საპოლიციო ძალადობის ისტორიას, რაღაც აი დამოუკიდებლობის პირველი წლებიდან დღემდე ყოველთვის ესე იყო, ხო? პარალელურად მიდის ერთის მხრივ პოლიტიკური ლეგიტიმაციის შემცირება ხელისუფლების და საპოლიციო ძალადობის ზრდა და ეს ყოველთვის ასე იყო, როცა პოლიტიკა და პოლიტიკური სივრცეები კვდებოდა, მაშინ ყვაოდა საპოლიციო ძალადობა, ხო? თავისი ყველა განშტოებით და ჩვენ ახლა არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ აქ მარტო პოლიციაზე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთ რგოლზე ვლაპარაკობთ, ხო? ჩვენ ვლაპარაკობთ სინამდვილეში მთელ უსაფრთხოების და სამართალდაცვით სისტემაზე, რომელშიც ახლა ისი არ გამოვიდეს, რომ აქ მართლა მარტო აი ფორმა ვისაც ვია იმ პოლიციელს გულისხმობთ, აქ გულისხმობთ იმ პროკურორს, რომელიც შემდეგ ამ საქმეს სვლელობას აძლევს სასამართლოში და ძალიან კარგად იცის რა საქმე მიაქვს სასამართლოში. აქ ვლაპარაკობთ იმ მოსამართლეზე, რომელსაც დარბაზში უზის ნაცემი ნაბეგვი და სახისძულებ დალეწილი ადამიანი და ძალიან კარგად იცის რა საქმისგან ხილვა უწევს, მაგრამ ყველა ეს რგოლი იქნება პოლიციელი, პროკურორი თუ მოსამართლე, აი იმ ლოგიკაში ტრიალებს, რა ლოგიკაზეც ვახუშტი ლაპარაკობდა, ხო? ეს არის იერარქიული სისტემა, სადაც ბრძანებები უნდა შესრულდეს, ხო? ეს არ არის რაღაცა თავისუფალი პროფესიული სივრცე, სადაც პროკურორს შეუძლია კითხვა დასვას პოლიციელის ქმედების კანონიერებაზე. მოსამართლეს არ შეუძლია კითხვა დასვას პროკურორის ამ ბრალდების კანონიერებაზე, ხო? და მიზანშეწონილობაზე და ასე შემდეგ, სამართლიანობაზე, რაც მთავარია. და მთავარი, ანუ მთელი ლოგიკა, რაზეც ახლა გუროც საუბრობდა და ვახუშტიც, დგას იმაზე, რომ მოქალაქე არა რაღაცა ზრუნვის მხარდაჭერის და ზოგადად პოლიტიკური სუბიექტია სახელმწიფოსთვის, არამედ არის საფრთხე. და ეს საფრთხე კიდევ უფრო იზრდება, რაც ეს მოქალაქე ან ხმამაღალია, ან შეიძლება პოლიტიკური ელიტისთვის ცოტა ისეთი უცხო, ან განსხვავებული, ხო? და მთელი შესაბამისად აი ამ საფრთხის განეიტრალების ლოგიკაზე დგას მთელი სახელმწიფო აპარატი და ეს ყველაზე კარგად თუ სადმე იგრძნობა, რა თქმა უნდა, იგრძნობა ერთის მხრივ პოლიტიკურად აქტიური საზოგადოების ნაწილში, სადაც მხოლოდ რეპრესიის სახით და ასეთ მომენტებში, სადაც მხოლოდ პოლიტიკური რეპრესიის სახით არსებობს სახელმწიფო და ამასთან ერთად ეს ყველაზე მეტად მოქალაქის საფრთხედ მონიშნა, რა თქმა უნდა, იგრძნობა ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში და ამ ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაში, სადაც, რა ვიცი, სახელმწიფოს სახე არის მხოლოდ პოლიციის პიკაპი, რომელიც და პოლიციის შენობა,
რომლის აშენებაც ალბათ ყველაზე დიდი მოვლენა შეიძლება იყოს სახელმწიფოს არსებობის ზოგიერთ სოფელში, რომელიც დიდწილად დასახლებულია ეთნიკური უმცირესობებით ან რელიგიური უმცირესობებით, ხო? და ამის გამოხმაურება და ამის გაშლა შეგვიძლია ზუსტად აი ამ მარნეულის მოვლენებზე მსჯელობით და აი შენ გთხოვდი, იმიტომ რომ შენ გქონდა კარგი საინტერესო გამოხმაურება სოციალურ ქსელებში ამ ამბავზე. პირველ რიგში მივაცალმებ მაყურებლებს და ცოტა შორიდან დავიწყებ, რასაც გრომ და ახუშტი აღნიშნა ამ საკითხთან დაკავშირებით. ჯერ ალბათ პირველ რიგში უნდა შევხედოთ სისტემას, არა მხოლოდ ანუ სისტემაში არ იგულისხმება მარტო პოლიციის რაოდენობა, ხო? ამავდროულად იგულისხმება დაწყებული ამ პოლიციის ამ სისტემაში მიღებით დამთავრებული მათ მიერ გადაცდომის კონტროლის მექანიზმებით, ხო? და ჩვენ ვხედავთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეს უფრო და უფრო ვარისდება, რაც არსებობდა ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი ორგანოს სახით დამოუკიდებელი, რა თქმა უნდა, როგორც ბჭყალებში, რომ ვალდებული იყო, რომ გამოიწია პოლიციელების მხრიდან გადამადების ფაქტები, გაუქმდა, მერე გადაიბარა სხვა ორგანოს, ფაქტობრივად საბოლოო ჯამში იქვე ბრუნდება საქმე, საიდანაც რეალურად ძალადობა იწყება, რაც გამორიცხულია, რომ ამ სისტემაში რაიმე ფორმით ეს გადაცდომის ფაქტამდე საბოლოო ჯამში მივიდეს. და როდესაც ზოგადად ერთი მოცემულობაში და ერთი კონკრეტულ ადგილზე არის სიცარიელე, ყოველთვის ამ სიცარიელეს ავსებს სხვა ძალები. იმიტომ რომ ეს სხვა ძალები ზუსტად ელოდებიან იმ მოცემულობას, რომ ეს სიცარიელე შეიქმნას, რომ ეს სიცარიელე შეივსოს მათი არსებობით, ხომ? როდესაც შენ არ ხარ იმ მოცემულობაში, ანუ ეს ძალიან ცნობილი გამოთქმა, ხო? შენ რა თქმა უნდა, შენ როდესაც არ ხარ მაგიდაზე, შენს მენიუში ხარ, ხო? ეგ ძალიან ცნობილი გამოთქმა და როდესაც შენ არ ხარ იმ რეგიონში, არის შენს მენიუში ხარ თავისთავად და აკონტროლებს ბუნებრივია სხვა ძალები. უბრალოდ საკითხი არის ის, რომ ამ ძალებთან ბრძოლის მექანიზმი როგორ უნდა არსებობდეს, ხომ? საფრთხე არის თუ არა, რა ფორმით უნდა იყოს ეს საფრთხეების პოლიტიკა და ასე შემდეგ. ეგ შემდეგი ნაბიჯია. მანამდე უნდა ვიმსჯელოთ იმაზე, რომ ჯერ როგორც სახელმწიფო და როგორც სისტემა რა წვლილი შეგაქვს ამ რეგიონის არსებობისთვის, ხომ? და შესაბამისად, შენ თვითონ რამდენად ხარ წარმოდგენილი როგორც სისტემა და სახელმწიფო იმ რეგიონში, რომ მერე აძლევ თავს იმის უფლებას, რომ შენ ისაუბრო იმ ადამიანების სახელით და შეაფასო იქ არსებული მოცემულობა და თქვა, რომ მე შენზე უგეთ ვიცი, რომ შენი მდგომარეობა და შენი მოცემულობა. ბუნებრივი იმაზე არ არის საუბარი, რომ რამდენად საფრთხეა ეს მოცემულობა, ხო? პირველი კითხვა არის ალბათ ის, რომ როგორ იქმნება ამ ქვეყანაში ეთნიკური უმცირესობების პოლიტიკა და როგორ იქმნება საფრთხეების პოლიტიკა. ესენი ხომ იდეაში დამოკიდებული ორი პოლიტიკაა, რომელიც ერთმანეთთან ფაქტობრივად არანაირი კავშირი არ უნდა არსებობდეს იდეაში, მაგრამ საქართველოში ჯერ მუშავდება საფრთხეების პოლიტიკა, იმიტომ რომ უმცირესობები არის ამ საფრთხეების ნაწილი, რადგან ამ სისტემის ხედვიდან ეს ხალხი არის სხვა სახელმწიფოს ნაწილი და აქ არიან მხოლოდ მეორეხარისხოვანი მოქალაქეები და წარმოადგენილი როგორც საფრთხე და რაღაცა ფორმით უნდა არსებობდნენ მხოლოდ არსებობისთვის და რასაც მისცემს თვითონ სისტემა, მადლიერი უნდა იყოს ამ ბჭყალებში ბენეფიტებით და პრივილეგიით, ხომ, რადგან არ უქმნიან ბჭყალებში რაღაცა ისეთი რეალობას, რომ აი ჩვენ მოგვიწიეს წასვლა, სადაც უნდა წავიდეთ, ეგეც საკითხავია, სად უნდა წავიდე, ხო? საბოლოო ჯამში ანუ არც ეს რომ ჩემი ერთ-ერთი მეგობარი ამბობდა, რომ არც იქიდან იქაური ვართ, ასაკიდან აქაური, ხო? ან საბოლოო ჯამში რაღაც დაგარგული მასსასახით ფაქტობრივად ვაგრძელებთ ცხოვრებას. ეგ არის ძალიან ესეთი არაჩამოყალიბებული პოლიტიკის ნაწილი, ხო? და თვითონ სახელმწიფოსაც არ აქვს ამ კითხვაზე პასუხი. იმიტომ რომ მისთვის არის რაღაცა უსაფრთხოების პოლიტიკა, ამბობს, რომ თქვენი ეთნიკური უმცირესობების პოლიტიკა საერთოდ არ მაინტერესებს და უბრალოდ უსაფრთხოების პოლიტიკა უნდა გავაგრძელო იმ ფორმით, რა ფორმითაც მეუბნებიან და აქედან გამომდინარე ამ საფრთხეებიდან დარჩენილი სიცარიელე შემიძლია შევავსო ეთნიკური უმცირესობების რაღაცა პოლიტიკით. ეს იქნება ბაღის აშენება, ეს იქნება სკოლის გარემონტება და ასე შემდეგ. ეს არის ზუსტად პრობლემა, ხო? ეს არის ერთმანეთისგან
სრულად განსხვავებული სფეროები, იმიტომ რომ ეს ნიშნავს პირველ რიგში იმას, რომ თანაბრად არ უყურებს როგორც ორ თანასწორ ადამიანს და თანასწორ მოქალაქეს. ამას შეგვიძლია ძალიან ბევრ რაღაცაში შევინიშნოთ. ხანდახან უბრალოდ რაღაც რო ხდება, რაღაცა დისკრიმინაციის ფაქტთან დაკავშირებით რო წერ სტატუსს, ხანდახან იქვე შემოდიან ხალხი და წერენ, რომ ვერ დაგეთანხმებით, რომ თქვენ აქ სისტემაში რაღაცა დაჩაგრულები ხართ და რაღაც თქვენ არ ხართ იმ სუბიექტი, რომელიც ამის შეფასება შეგიძლიათ. ანუ ამას თქვენ ვერ გადაწყვეტ, რომ მე ვიჩაგრები თუ არ ვიჩაგრები, ხო? ეგ ჩემი შეფასების საგანია, რამდენად ვიჩაგრები და ჩემი ყოველდღიურობა რითი არის, ასე ვთქვათ, გამბირობებული და როდესაც ადამიანს თავს აძლევს იმის უფლებას, რომ შევაფასო ჩემი ყოველდღიურობა და ის, რასაც მე განვიცდი, ეს არის თუ არა ისე, როგორც მე განვიცდი შინაგანად. ფაქტობრივად თავს აძლევს იმის უფლებას, რომ ანუ ფაქტობრივად მეუბნება, რომ შენ არ იცი რას გრძნობ. მე შენზე უგად ვიცი, როგორ გრძნობ, ხო? ეგ ხომ აბსურდია, მე ესეთი რაღაც როგორ შეიძლება არსებობდეს, რომ ადამიანის შინაგანი გრძნა მაგაზე უგეთ იცოდე. და როდესაც სახელმწიფო საერთოდ არ არის წარმოქმნილი, ხო? აი მარნეულში ბოლო ასე ვთქვათ, პერიოდი რა ვიყოთ, მინიმუმ მემახსენდება, მინიმუმ 6 პროტესტი, ხო? ფერმერების პროტესტი შეიძლება იყოს, როგორც ბაზრის გარშემო მევაჯრეებს, რომ გააწევეს ფაქტობრივად იქიდან, ბოლნისში მაგალითად RMJ, რომელიც 2%-ზე აქვს საქართველოს, ასე ვთქვათ, ტერიტორიების განადგურების კანონიერი უფლება, ამავდროულად მათ შორის რუსთავში იყო ფერმერების, ხო, გადასვლის უფლებას არ აძლევენ ადამიანებს საწოვრებთან და ასე შემდეგ. ხო, სად იყო მაგალითად ის პოლიტიკური ელიტა, რომელიც ახლა აკრიტიკებს თურმე რაღაცა სერიოზული საფრთხე არის საზოგადოება და ეს საფრთხე წარმოშობილია ამ საზოგადოებიდან. ნახეთ, ეს მეორე საკითხია უსაფრთხოების პოლიტიკა, მაგრამ მეორე საკითხია, როდესაც პოლიტიკური ელიტა შენ საუბრობ ამ საფრთხეზე თვითონ რა წვლილი შეიტანე თავის დროზე, როდესაც იყავი სისტემის ნაწილი, როდესაც იყავი პარლამენტში, როდესაც ჰქონდა საგანონმდებლო ასე ვთქვათ, კანონის შექმნის ასე ვთქვათ, ფუნქცია, როდესაც ჰქონდა ასე ვთქვათ, ქვეყნის საშინაო საგარეო პოლიტიკის ძარმართვის ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, ხო? რა გააკეთა მაგ დროს, როდესაც ამ უსაფრთხოების პოლიტიკაზე საუბარი იყო, ხო? ანუ ფრაგმენტულად, როდესაც შიშის პოლიტიკის დანერგვის მცდელობა არის და იმით ცდილობენ, რომ რაღაცა დამატებითი ქულა დაიწეროს, როგორც პოლიტიკური ქულა, ხო? ამით, ანუ თვითონაც უნდა მიხვდნენ, რომ ესეც არის ზუსტად სისტემის ნარატივი და ფაქტობრივად სისტემის ნარატივით ცდილობენ სისტემას ებრძოლონ. ეგ ხომ პარადოქსია შინაარსობრივად. ამავდროულად ის, როდესაც ეთნიკური უმცირესობები წლების განმავლობაში, აი ეს სისტემა იყო თუ სხვა სისტემა იყო, ყოველთვის ითხოვდნენ საბაზისო ელემენტარულ რაღაცებს, ხო, წყალს ითხოვდნენ არსებობას, ითხოვდნენ თავისი ენის გამოყენებით განცხადების წერას და არა წარმოებას, არამედ უბრალოდ რომ ვიცოდე რას ვწერ, ამას ვინმემ გადამითარგმნოს, ამავდროულად ხო საბავშვო ბაღის მშენებლობას, ხო ძლები ამბობენ რომ ისწავლეთო ენა, ეს ენა, და საბოლოო ჯამში ვითხოვთ და მაინც არ გვასწავლიან, ხო, ახლა სად წავიდეთ ბაღი არ გვაქვს, სკოლა არ გვაქვს, სად ვისწავლე, ხო, უნივერსიტეტით არ გამოდის ეგ ამბავი მარტო. და ამავდროულად, როდესაც ვითხოვდით, რომ აი RMG ანადგურებს და სოფლის დატოვება მოუწევს ამ ხალხს, სად იცხოვროს, ახლა სად წავიდეს, მართლა ახლა სხვა ქვეყანაში ხო ვერ წავლენ, ამავდროულად განათლების რეფორმის სახელით რაღაცა რომ კონდათ მოფიქრებული თურმე მე გაახსენეს რომ თურმე ეთნიკური უმცირესობები დაავიწყდა საერთოდ რეფორმის ფარგლებში ასეთი ხალხი ცხოვრობს ამ ქვეყანაში, მე უცბად თქვეს რომ უიუი და გავიწყდა და ახლა მოდი რეფორმაში ჩავსვათ ეგ ხალხიც. ან თავიდან ბოლომდე ეს სისტემა არის არადალაგებული ეთნიკური უმცირესობებთან მიმართებაში, არ იცის რითი იყოს დაგავებული საბოლოო ჯამში რომ პოლიტიკური ქულა დაწეროს და ეს საბოლოო ჯამში უკვე ამ ბოლო პერიოდში უკვე რასაც ვხედავთ სამწუხაროდ უკვე ოპოზიციასაც ახასიათებს რომ უკვე თვითონაც არ იცის ოპოზიცია რა ქნას რომ რაღაცა ფორმით ასე ვთქვათ ეთნიკური უმცირესობებით და ასე ვთქვათ ეთნიკური უმცირესობებით
დასახლებულ რეგიონებში რო არ ჩავიდეს უბრალოდ ცენტრში, აი ერთი ძალიან საინტერესო ისტორია ხო, საბჭოთა კავშირის პერიოდში ეს ცნობილი მანქანები რო არის მოსკოვში შეზახსენ თუ რაღაცა და მაგას კონდიციონერი არ არსებობდა და ესე ბაქოში და თბილისში მცხოვრები ხალხი ამბობდნენ რომ ეხლა სიცხით გავუკიდეთ საბოლოო ჯამში რადო არ აქვს კონდიციონერი ამ მანქანას და მოსკოვიდან ამბობდნენ რომ ამ სიცივეში რა გინდათო ხო ის მოსკოვში ესე ხო კონდიციონერიო და ანუ წარმოდგენაც არ ქონდათ რომ ბაქოში, თბილისში და სხვა საბჭოთა კავშირის ასე ვთქვათ მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებში სხვადასხვა ტემპერატურა და ეხლა უღურებს ეხლა ჩვენი პოლიტიკური ელიტაც რომელიც მარნიული კონია მარტო დემოკრატიული ჩართულობის ცენტრისგან შემდგარი და ის 티-ჰაუსი რო არსებობს შესასვლელში არის პოლიციის განყოფილებასთან მობილდები რომელიც მარნიული შესასვლელია ფაქტობრივად და იმის იქით არის კიდე 78 სოფელი რომელიც წარმოდგენა არ აქვს სამთავრდება ფაქტობრივად. და მე ამბობენ რომ აი ჩვენ რეგიონში ვიღავით, რომ გითხლობთ სად იღავი რეგიონში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში თურმე სამგაციან ჯგუფთან ერთად ჩაადარეს რაღაცა ტრენინგი. და ვინ იყო ეს სამი კაცი, ორი თვითონ ცენტრის წარმომადგენელი, ერთი მათი წარმომადგენელი. და საბოლოო ჯამში სადამდე მივდივართ, ხო? ეს უბრალოდ აი ესეთი აბსურდულია ეს ყველაფერი და საბოლოო ჯამში პოლიტიკური ელიტა ამბობს რომ თურმე სერიოზული საფრთხე არსებობს, რა გითხები რა არის ეს საფრთხე, არის რომ სხვა ასე ვთქვათ პოლიტიკური ძალები შეავსეს მათი არარსებობა. ვეთანხმები მაგ ნაწილში რომ შეავსეს. სერიოზული საფრთხეს არსებობს რაღაცა კაგებით ძალებთან მიმართებაში. მათ შორის არა მხოლოდ ირანის გავლენებთან მიმართებაში, აზერბაიჯანთან მიმართებაშიც, ხო? აზერბაიჯანის გავლენაზე რადო არ საუბრობს ეს პოლიტიკური ელიტა? აზერბაიჯანის გავლენა არ არის გავლენა, როდესაც საუბრობთ, რომ ფაქტობრივად დიასპორული ხედვიდან აფორმებს აზერბაიჯანი აქ მცხოვრები ხალხი. მასე უნდა ვილაპარაკოთ ამ პოლიტიკური ელიტის საერთაშორისო მიზნებზე, ეგ რო ახსნათ რატო ირანი და არა აზერბაიჯანი და ამიტომ დღეს ვერ მოვაწყდა. ნაზიში რომ საფრთხეა მართლა როდესაც მათი კონტროლი ვერ ხდება სხვა ქვეყნის ძალების კონტროლი ფაქტობრივად ვერ ხდება ან არ ხდება ხო ეს საფრთხეა ანუ საფრთხე არსებობს მაგრამ ეს საფრთხე ის საფრთხეა რომელიც პოლიტიკური ელიტა საუბრობს მაგაში არ ვეთანხმები უბრალოდ ის პოლიტიკური ელიტას კრიტიკა გადაიზარდა სტერიკაში ამის საფუძველი არის ის რომ უბრალოდ თვითონაც არ იციან უბრალოდ რაღაცა უნდა დაეწერათ, დაჯდნენ ალბათ ჩატშებიც გითხეს რა უნდა დავწეროთ და თქვეს რომ აი სხვა ქვეყანა რო შენ ქვეყანაში რაღაცა სიცარიელეს ავსებს ეს საფრთხეა და მოდი ამ ფორმით მიყვე ტექსტი და მე ამას დადეს საკუთარ გვერდზე, ხო? აი ის როგორ ფორმირდება საერთოდ ეთნიკური უმცირესობების რეგიონში საფრთხეების პოლიტიკა რო ავარიაც რო ხდება უბრალოდ ბონიშის მიმავალ გზაზე რო სპეცოპერაცია რო აწყობს სახელმწიფო მდრეშინია რაღაცას ამავდროულად უბრალოდ მცირე კონფლიქტის ფონზეც რომ მთლიანი სპეცოპერაცია და მთელი სახელმწიფო მანქანა შემოდის ამავდროულად რაღაცა ერთ-ერთი აი მაგალითად სოფელ მამეის ქიროვკა საფხაზოდების შეცვლისას ცდილობდნენ რომ დაერქვათ სახელი მეგობრება და ვეკითხებით რა და მეგობრება ჩვენ შორის არსებული მეგობრებაზე ხაზი გაუსვათო და ვეკითხებოდით რომ ორი ქვეყნის მოქალაქეების შორის თანასწორი მოქალაქეების შორის მეგობრებაზე ხაზგასმვა და დაგჭირდათ პასუხი არ არის იმიტომ რომ ეს არის იმდენად პრიმიტიული ხედვა ეთნიკური უმცირესობებთან მიმართებაში ან მათი ხედვით ჩვენ მადლიერი უნდა ვიყოთ ყველაფრისთვის რომ არსებობთ ამ სახელმწიფოში. შენ რასაც ამბობ, ჩემი აზრით, ძალიან ბევრი სხვა სოციალური ჯგუფი მოაწერდა ხელს და ასევე აღწერდა თავის ყოველდღიურ ცხოვრებას ამ ქვეყანაში. Რა თქმა უნდა, ამას ემატება სპეციფიკური გამოწვევები, რაც მაგალითად ეთნიკური უმცირესობებისთვის არის დამახასიათებელი, შეიძლება რელიგიური უმცირესობებისთვის, სხვა ჯგუფებისთვის, ხო, რომლებიც ასევე მოწყვლადობის ბევრ ფორმას ერთდროულად ცხოვრობენ ამ ვითარებაში და საერთო ჯამში მგონია, რომ აი ყველაფერი რაც შენ ახსენე, იკვრება მეორეხარისხოვანი მოქალაქეობის ლოგიკით, ხო? და ეს მეორეხარისხოვანი ვინ იქნება ტრადიციულად ჩვენ რაღაც 90-იან წლებიდან ყავს ასე მეორეხარისხოვან მოქალაქეებად მონიშნული ჯგუფები, მაგრამ თავისთავად ეს იარლიყი თუ იარსებებს პოლიტიკურ ცხოვრებაში, ამაში ვიღაცა ხან ჩაეწერება, ხან ამოეწერება, ხან ყოლია, ხო? სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ჯგუფი იყო მეორეხარისხოვანი პოლიტიკური ელიტისთვის და თავისთავად პრობლემა ის არის, რომ შენს ქვეყანაში მოქალაქეობა შეიძლება ასე იყოს დაყოფილი. ვიღაცა არის უფრო მნიშვნელოვანი, მაშინ როდესაც შეიძლება
არც ამ ქვეყნის ეკონომიკას ქმნიდეს, არც დოლარს ქმნიდეს, არც შრომობდეს ისე როგორც სხვა ჯგუფები შრომობენ, ხო? არც ისე ესმოდეს სახელმწიფო ინტერესი, როგორც სხვა ჯგუფებს ესმის, მაგრამ მაინც პრივილეგირებული იყოს და მაინც პირველი ხარისხის მოქალაქე იყოს, მაშინ როცა სხვა ყველა დაურჩეთ რაღაცა მეორე ხარისხოვან მოქალაქეებად, საფრთხის შემცველებად და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ თავისთავად პრობლემა ალბათ რაც შეჯამების სახით, შეჯამებისკენ რო წავიდეთ, რაზეც უნდა ვილაპარაკოთ, ერთი არის ეს მოქალაქეობის შინაარსი, ჩვენ როგორ გვესმის ამ ქვეყნის მოქალაქეობა და როგორ წარმოგვიდგენია და როგორ წარმოვისახავთ, ხო, ქვეყანას, სადაც მეორე ხარისხოვანი მოქალაქე უბრალოდ ცნება არ არსებობს და ამიტომ არავის არ ჭირდება აქ იმაზე ინგოროყვას ქუჩაზე კანცელარიიდან წარმოიდგინოს როგორი ამარნეულის ყოფა, იმიტომ რომ ასეთი გახლეჩილი არ არის პოლიტიკური ცხოვრება. ანუ რა გავაგეთ იმისათვის რომ პირველ ხარისხოვანი მოქალაქეები იყო. ეგ არის საკითხი. ანუ მაინც და მაინც სისხლით უნდა ვიყო ქართველი. ეგრე გამოდის. ანუ როდესაც არც სისხლით ქართველები არ არიან ყველა, ხო. საქართველოში ხარ დაბადებული, საქართველოში გაზრდილი, საქართველოს ინტერესებისთვის იებრძვი დღე და ღამე, ითხოვ იმას, რასაც საბოლოო ჭამში საზოგადოება გეუბნება რომ გააკეთო სახელმწიფო ენა ისწავლე, საბოლოო ჭამში ვისწავლე. მე რა თქვეს რომ სახელმწიფო ენის სწავლა არ არის საგმარისი, ეხლა სხვა რაღაცებიც უნდა ისწავლო, უნდა გააკეთო. კი ბატონო, მაგრამ რა გავაკეთო იმისთვის რომ საბოლოო ჭამში პირველ ხარისხოვანი მოქალაქე ვიყო. ანუ ფაქტობრივად ანუ უბრალოდ ეს არის ერთგვარი ანუ რაღაცა გაგებით პოლიტიკური იარაღი საბოლოო ჭამში რომ ანუ პირდაპირ ვერ გეუბნებიან რომ შენ ხარ მეორე ხარისხოვანი, ხო? უბრალოდ გეუბნებიან რომ აი რაღაცა გაგლია, აი ეგ არიცი, ან ეს გაგლია, ის რო კონდეს იქნები ძალიან კაი ადამიანი, ან რაღაცა აი ჩემი ერთ-ერთი მეგობარს ამბობდნენ რომ რა კარგად იცი ქართული ნეტ და შენი გვარიც ქართული გვარი ყოფილიყო, ხო? აი ეგ არის ზუსტად ეს ამბავი რომ საბოლოო ჭამში იქამდე მივდივართ ან იმ პოლიტიკამდე მივდივართ რომ აი შენ აქაური აი რაც არ უნდა გააკეთო აქაური არ ხარ რა იმიტომ რომ შენ არ ხარ საბოლოო ჭამში ქართველი და ეს ამბავი ზუსტად ანუ მითი თქმა მინდოდა ძეღან ხო ეს განცხადებებთან მიმართებაში ახლა უსაფრთხოების ექსპერტი ამდენი რო ექსპერტი იყავდა საქართველოს ნამდვილად არ მეგონა შორის ღია გარისწრება გვაქვს 27-ის ექსპერტების 27-ში და ნახოთ აბა რამდენი ხო და ამდენი უსაფრთხოების ექსპერტი თურმე რო არსებობდა საქართველოში მე არ მეგონა მაგრამ სხვადასხვა აზრებიც წავიკითხე და მე დავწერე ექსპერტიზაში არ გუჭირს ხო კი ბატონო თან სწრაფად გადაკვალიფიცირება შეგვიძლია კი და მე დავწერე ჩემი პოზიციაც თითქმის ყველა განცხადება რომ წავიკითხე უბრალოდ ერთი კითხვა გამარჯვენდა ხო ეს ლეგიტიმური კითხვა ჩემი აზრით უბრალოდ ის ხალხი სადი იყო ჩვენ რო ვიხვეწებოდით რომ სოლიდარობა და მხარდაჭერა გვჭირდება და უბრალოდ ძალიან გვჭირს რეგიონში ხო და ეს უსაფრთხოების პოლიტიკურ საფრთხოების ამ საფრთხე რომ სხვა ქვეყნებისგან გავლენები რო არსებობს ამ ქვეყანაში ეს არ არის ახალი საკითხი და არც ამ ძელს ამ რელიგიურ თვეში არ დაიწყო ეს უსაფრთხოების პოლიტიკა და გეგონება ეს უსაფრთხოება გუშინ გამოჩნდა ამ ქვეყანაში და ამის ასე ვთქვათ ბრალი მიუძღვნის ამ ხალხს და არა იმ პოლიტიკური ელიტას რომელიც საბოლოო ჯამში ამ ხალხის პოლიტიკას ქმნიან უბრალოდ როდესაც არ ხარ სახელმწიფო რეგიონში და ხალხი მიდოვებული ყავს ხალხი და გეუბნები რომ იცხოვრე ისე როგორც გინდა და მერე როდესაც საჯიროა მტრისხატის შექმნა და პოლიტიკური ქულის წერა და რაღაცა ასე ვთქვათ ამ ხალხის სუსის ფაქტობრივად ობიექტად გადაქცევა ეგრევე ყველა გააქტიურდება და გახდება უსაფრთხოების ექსპერტი. მადლობა. ალბათ დავასრულოთ ბოლო წინადადებებით თუ გუროს და ვახუშტის უნდათ დაამატონ აი მოქალაქეობის შინაარსზე და ალბათ იმაზეც რომ უსაფრთხოება არ არის ბევრი თვალთვალო კამერა და ახალი პიკაპები და ახალი პოლიციის შენობები და უსაფრთხოებაც ისე როგორც მოქალაქეობაც სხვანაირად უნდა გავიგოთ. ხო, უსაფრთხოებაზე მე აი მარტო ძალიან მოკლედ 2017-18 წლის ანგარიში იყო სუსი, სადაც ჩვენი საზოგადოების ეთნიკური მრავალფეროვნება იყო პირდაპირ უსაფრთხოების რისკად დასმული. ხო, თავარი პრობლემა უკვე მაქედან მიჩანს, რომ შენი საზოგადოების ქვეყნის მოსახლეობის მრავალფეროვნება გეპრობლემება რა, ხო? ნაცვლად იმისა, რომ შევა აქცენტი გაკეთებული იყო ხო, რაზეც აიჰანი საუბრობს ახლა დაბალ ინტეგრაციაზე, სხვადასხვა ჯგუფების
სტრუქტურულ სამართლებებზე, რომლებიც მერე შეიძლება ნოყიერ ნიადაგს ქმნიდეს, როგორც გარე, ისე შიდა გავლენებისთვის, ხო და შიდა რადიკალიზაციაც შეიძლება პრობლემა იყოს, ხო და ყავს ჩვენ ჯგუფები, რომლებიც მარტივად შეიძლება მოექცნენ რაღაცა რადიკალური ჯგუფების გავლენების ქვეშ, ხო? ამიტომაც ხო უსაფრთხოების საკითხებზე როცა საუბრობთ, რა თქმა უნდა, უსაფრთხოებაც აქაც ებმის იგივე იმ საკითხს, რაც პოლიციაზე ვილაპარაკეთ, ხო, რამდენად სისტემურად იქნება დასახული და ეს ადამიანური უსაფრთხოების საკითხიც რამდენად შემოვა, ხო? მოქალაქეობა რაც შეეხება, მოქალაქეობაზე ხო ალბათ ვახუშტი ბევრად კარგად ისაუბრებს, მაგრამ ჩემთვის თავარი საკითხი ის არის, რომ მოქალაქე ნებისმიერ მიხედვით მისი რაღაცა დემოგრაფიული მონაცემებისა და ამ შემდეგ უნდა იყოს სუბიექტი ყოველთვის. თანასწორთა შორის, ხო? და დღეს ჩვენი რეალობა აბსოლუტურად სხვა მოცემულობას აწარმოებს, ხო? პირიქით დღეს არის მუდმივად ფორმალური თუ არაფორმალური იერარქიების წარმოება, რომელიც ხო, რაც შენახსენე, ხო, ზოგისთვის რაღაც მეორე ხარისხოვანი მოქალაქეობის სივრცეებს აჩენს, ვიღაცას შეიძლება საერთოდ ხმა არ უნდა ჰქონდეს ამოსაღები, ვიღაცები არიან პირიქით აბსოლუტურად პრივილეგირებულები, ხო? რაც ნამდვილად ხო შეუთავსებელია რაღაც ბაზისურ დემოკრატიულ საზოგადოების პრინციპებთან. მე ვილაპარაკებ უფრო მეტად მოქალაქეობაზე, როცა ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ამის ფორმულას ავიდგოთ, ხო, ეს რომ უნდა გვჭირდება სახელმწიფო, სადაც მოქალაქეებს თანაბრად მიუწვდებათ ხელი პოლიტიკურ, სოციალურ და ეკონომიკურ სიკეთეებზე და პოლიტიკურ ძალაუფლებაზე. და ეს ნიშნავს სწორედ მოქალაქეობას, აქ მოიაზრება მოქალაქეობა, რომ ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა თავად განსაზღვრონ საკუთარი მომავალი, საკუთარი ან აწმყო. იმიტომ რომ მოქალაქის ფუნქცია სწორედ ეს არის, მოქალაქე არის სუბიექტი, ვინც იღებს გადაწყვეტილებას საკუთარი თავის შესახებ. მონაწილეობს საერთო განხილვაში და ერთად განსაზღვრავს, სხვებთან ერთად განსაზღვრავს იმას, რა სჭირდება მას ამ შემთხვევაში. და ეს მოითხოვს არა მხოლოდ პერსპექტივის ცვლილებას და ამას აუცილებლად მოითხოვს, არამედ მოითხოვს მართვის სისტემის ცვლილებას. საერთოდ რატო არის საჭირო, რომ საკითხების უმრავლესობაზე ისხდნენ მოსკოვში და იქ ფიქრობდნენ, ხო? რატო უნდა და ეს მოსკოვი შეიძლება იყოს თბილისი. და ნებისმიერი სხვა ქალაქი. ანუ ნებისმიერი ცენტრი, რატო უნდა ფიქრობდეს სხვა ტერიტორიული ერთეულის ბედზე. იმ ტერიტორიული ერთეულს თვითონ შეუძლია გადაწყვიტოს რა სჭირდება, რა მიმართულებით უნდა იაროს, როგორ ჩაეწეროს საერთო ქვეყნის განვითარების საერთო ფერხულში, რა კონტრიბუციის შემოტანა შეუძლია საერთო საქმეში და ასე შემდეგ. ჩვენ სწორედ ეს რო არ გვაქვს. ამიტომ არის რომ ვიღაცამ თბილისიდან უნდა დაგეგმოს და თბილისიდან რომ დაგეგმოს, რა თქმა უნდა, მე იქ რაღაცა ბუნდო უნდა დაინახავს რა. იმიტომ რომ ამ სიშორიდან რაღაცები არ ჩანს კაფიოთ. და შეიძლება ძროხას ფეხები და კუდი არ ქონდეს რა. ასტრონომიული ფრაზა. აი, მე მგონია ეს ამითი შეგვიძლია დავასრულოთ. ცოტა დროში, მე მგონი ყველაზე რთული თემების განხილვას შევეჭიდეთ და აშკარად არ გვეყავთ, რომ უსაფრთხოების, მოქალაქეობის და მით უმეტეს რაღაც ინსტიტუციური და პოლიტიკური მართვის სისტემების ცვლილებაზე ძალიან ბევრი აქვს მოძრაობას ნამუშევარი და ერთ საათში, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ვერ მოვასწრებდით. დიდი მადლობა, ვინც გვისმენდა და მადლობა მეგობრებო მონაწილეობისთვის.